Randebis Haris Taskun Sitwa, absoluter Tausabutabeli, Uargumento, Randebis Harem, Rikshem Trovsi, Mutsmes Miaz, ICT, Schwenevis Mitzemarats, Matsaitotar Kontakt mit Semuli, Seti Praze, Bela Zaitotar Kontakt Kami, Ganshoi mit Randebis Haris, Tassus Haris Taskun Sitwa, absoluter Tassabutabuli, Schwen, Teta Ruzau, Roland, Gizebuli, was an der Gashirebit, Nummeritz Mimo Vichilet, der Kamulikulet, Konrad Ursitzke Samali Sakmeshi, Schweni Motronaris, Rumsasamat Romargai Ziaros, Radebis Haris Posizia, der Kaisiarus, Tatus Haris Posizia. Tut auch mit der Witz, sagt mich ja, sie muss mit der Schöne Bissada. Expertis ist das Grimms, schon Nathan Tavina hat der Tramis. Nathan Tavina hat Trom. Real oder Tanasha oder Chamden Birebi. Arian, Tavis Plebashi. Tito Uli, schöne Situation, absolut Argument Irebuli, das Abutabuli. Im Sakmis Masale, mit ihm Kitzebule, mit Niftier, mit Erlo, mit ihm Kitzebule, mit Expertis ist das Grimms, mit der Schöne Bissada. Რომელიც გამოკვლეული იქნა სასამართლოს წინაშე. ჩვენთვის თითოეული მტკიცებულება არის დიდი მნიშვნელობის მქონე. ჩვენ სასამართლოს წინაშე შევეცადეთ, რომ სრულყოფილად წარმოგვეჩინა ჩვენი პოზიცია და წარმოგვიდგინა ყველა ეს მტკიცებულება, რომელიც იქნა გამოკვლეული. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს გონივრული მოლოდინი იმისა, რომ სასამართლოს სწორად შეაფასებს ამ ყველა მტკიცებულებას და სრულად გაიზიარებს ბრალდების მხარის პოზიციას. ბრალდების მხარე ვინაიყენებს მხოლოდ მოწმეთა ჩვენებებს, რაც აბსურდულია, ვინაიდან ჩვენ ვიხილავთ ყველობის საქმეს, ძალიან მნიშვნელოვანია ექსპერტიზის დასკვნები, რომლებიც ასევე ასახავს პოზებს, ასევე ასახავს სად იყო მსხვერპლი, სად იყო პირი, რომელიც მასზე ზემოქმედებდა, შესაბამისად ძალიან სუსტი იყო ბრალდების სიტყვა ბრალდების ანუ ექსპერტებმა, როდესაც ატარებდნენ ანუ ექსპერიმენტს, დააზიანეს ჩემი დაცვის ქვეშ მყოფის მტკიცება, ანუ დანა. ჩემს დაცვის ქვეშ მყოფთან იმ ორივე პირზე მაქვს ძალიან ისეთი მტკიცებულებები, რომლებიც პირდაპირ ამბობენ, რომ ჩემი დაცვის ქვეშ მყოფს არ ჩაუდენია დანაშაული.